თან მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით ნათია, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მოწვევით. მოდი საუბარი განვაგრძოთ იმ თემით, რითაც დავასრულებთ ალექსანდრე რაქუიაშვილთან ინტერვიუ ელენე ხოშტარიას და მისი ოჯახის კავშირები რუსეთთან, რაც დღეს თავად მანაც დაადასტურა. ზოგადად ის, რომ რუსეთი ლიდერია საქართველოს ფულადი გზავნილების გადმორიცხვის კუთხით, ეს ვიცით, არ ახალია, მაგრამ როგორ ფასდება ეს მასში, როცა საქმე ეხება პოლიტიკოს, რომელიც ამ თემას და რუსეთთან კავშირებს პოლიტიკური ოპონენტების მისამართით ბრალდებებისთვის იყენებს ხოლმე. როგორც ეტყობა და ამის შესახებ ჩვენ ნათია არაერთგზის ვსაუბრობდით, პერმანენტულად ვსაუბრობდით ნაციონალური მოძრაობის კავშირებზე და სურვილებზე რუსეთთან მიმართებაში. როგორც ეტყობა, არამხოლოდ გზავნილების კუთხით არის ლიდერი რუსეთი, არამედ ნაციონალური მოძრაობისთვისაც არის ლიდერი რუსეთი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გულშემატკივარი და რუსული საქმის გამკეთებელი საქართველოში სწორედ ნაციონალური მოძრაობაა. ჩვენ შეგვიძლია ამის დეტალებში ჩავყვეთ, მაგრამ მოდი თემას დაუბრუნდეთ. ის, რომ ელენე ხოშტარია გახლავთ რუსული საგარეო უსაფრთხოების სპეციალისტი, ის, რომ ელენე ხოშტარია პერმანენტულ დისი ოჯახი პერმანენტულად იღებს რუსეთიდან შესაბამის თანხებს და ის, რომ ელენე ხოშტარია ამ თანხები და მისი ოჯახი ყიდულობს უძრავ ქონებას საქართველოში, ეს არის ფაქტები და არა აღქმები, ფაქტები, რომელსაც ჭირდება რა თქმა უნდა სათანადო შეფასება. ახლა როგორი მითა სოუზიდაც არ უნდა წარმოადგინოს ეს ხოშტარიამ და მისმა ოჯახმა, ფაქტია, რომ საქართველოს ოკუპანტი ქვეყნის, რომელსაც 20% აქვს ოკუპირებული საქართველოში და უკრაინაში აწარმოებს საშინელ აგრესიას, აი სწორედ ამ ქვეყნიდან ელენე ხოშტარია პიროვნება ნაციონალური მოძრაობის დღესაც, მიუხედავად იმისა, რომ მან რაღაც ცალკე პარტია დაარსა, ის რა თქმა უნდა ერთიან ამპლიტუდაში მოისაზრება ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს პიროვნება, რომელიც ყველას ასე უაპელაციო თითის გაშვერით აბრალებს 1000-გვარ სისაძაგლეს პირდაპირ დოკუმენტალურად და საკუთარი აღიარებითაც უდასტურდება, რომ რუსეთიდან იღებს საკმაოდ თანხებს. ეხლა როგორი კავშირ ურთიერთობები აქვს და საჩველის რუსეთს ნაციონალური მოძრაობა საქართველოში, რამდენჯერ ელოდება რუსეთისგან მაშველურ გოლს ნაციონალური მოძრაობა საქართველოში და კონკრეტულად რომელი პირების მიერ იქნება ეს, ხოშტარია, სააკაშვილი, გვარამია და ასე შემდეგ, რომელი პირების მეშვეობით აკეთებს თავის რუსულ საქმეს, ეს საზოგადოებისთვის საზოგადოებას დაუტოვოთ განჯის საგნად. ფაქტები და არა აღქმები, ხას უსმევ თეონა, რადგანაც სწორედ ფაქტები მეტყველებს რეალობაზე, ხოლო აღქმები ძალიან ხშირ შემთხვევაში არასწორ განწყობებს და შემდგომ უკვე არასწორი მესეჯების და საუბრების საფუძველს იძლევა. კარგი, და გადავიდეთ კიდევ ერთ თემაზე. დავით არახამიას ბრალდება სანქციების გვერდის ავლაშის მცდელობაში საქართველოს დადანაშაულება. როგორ და როდემდე შეიძლება გაგრძელდეს ეს ბრალდებები, ბატონ დავით? და აი მიზანი რა არის? მაგალითად დღეს ირაკლი ქადაგიშვილმა ახსენა ასეთი ფრაზა: მიზანმიმართული შურისძიება შეიძლება იყოს ეს საქართველოს მისამართითო. და რა შურისძიებაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, ან დაასრულებდა თუ არა ამ ყველაფერს მკაფიო და არგუმენტირებული პასუხი ეგნებათ დოკუმენტირებული პასუხი საქართველოდან? აი თუ არა მავნებლობა და მტრობა იმ ქვეყნის, რომელსაც ეთნიკურად მიეკუთვნები, მაგრამ არ იმყოფები იქ და არ წარმოადგენ იმ ქვეყნის მოქალაქეს, თუ არა მავნებლობა და მტრობა საქართველოსი, როგორ შეიძლება ომში მყოფი ქვეყანა ქვეყნის პრეზიდენტის მრჩეველმა იკადროს და მიდან რა ქვია შეერთებული შტატების მაღალი ფორუმიდან სრულიად დაუსაბუთებელი, თითიდან გამოწოვილი და აბსოლუტურად უარგუმენტო, მტრული და მავნებლური განცხადება გააკეთოს? მაშინ, როდესაც საქართველო ელოდება ტრიოს უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად ევროკავშირის წევრობის სტატუსს, მაშინ, როდესაც საქართველოს მხარე აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს, რომ რაღაც მავნე განცდები და აღქმები, რომელიც არახამიას მეგობარმა და მოკავშირე ნაციონალურმა მოძრაობამ დათესა და გააჩინა ევროკავშირის კულუარებში, სწორედ ამ აღქმებს ფაქტები დაუპირისპიროს და ფაქტებით დაუდასტუროს მთელს მსოფლიოს და პირველ რიგში ევროპას, რომ საქართველო ქართული ოცნების სახელისუფლებო გუნდის პირობებში ყველაზე ახლოს დგას ევროპასთან და ყველაფერია გაკეთებული ჩვენის მხრიდან იმისთვის, რომ ევროკავშირმა ძალიან ღირსეულად, სამართლიანად მოგვცეს
კანდიდატის სტატუსი. აი ამ დროს არახამია აკეთებს ასეთ, არ ვიცი, მე დანაშაულებრივ განცხადებას პირდაპირ შემელია გითხრათ. მან ჩვენ ვერაფერს ვერ დავადასტურებთ, იმიტომ რომ არ შეიძლება უარყოფაზე უარყოფა. ვიღაც საერთოდ ასეა, თეონარო, როდესაც ბრალდებას აყენებენ, უყენებენ ვინმეს, ამ ბრალდების მტკიცებულებაც უნდა წარმოადგენენ და როდესაც მტკიცებულების ნასახი არ არის და ვერც იქნება ბუნებაში და შენ მაინც ამას არაერთგზის იმეორებ, აქ ხომ აშკარაა, რომ ეს გზავნილი, ეს გზა არის სწორედ რუსული პოლიტიკის და რუსული სურვილების ახდენა. რაც თქვა ირაკლი ქადაკეშვილმა, მე აბსოლუტურად ვეთანხმები, იმიტომ რომ აი ერთი წამითაც და მორჩები. ეს არის რუსული პოლიტიკა, ეს არის შურისძიება საქართველოსზე, იმიტომ რომ რეალურად სწორედ ისეთ მესიჯს აგზავნის არახამია და ისეთ აღქმებს ცდილობს შექმნას, მაგრამ არაფერი გამოსდის, რომ რუსული პოლიტიკა ითამაშოს, ანუ საქართველომ ვერ მიიღოს ევროკავშირის სტატუსი და ეს მხოლოდ და მხოლოდ ოკუპანტი ქვეყნებს, რუსეთის ფედერაციის წისქვილზე ასხავს სტატუსს. ანჯა და დასკვნა საზოგადოებამ გამოიტანა. გასაგებია, ერთი კითხვაც უნდა დავსვათ, დრო ცოტა გრჩება და ამიტომ უნდა მოვასწროთ. უბრალოდ ერთ საათში უნდა დაიწყოს პრეზიდენტის მიერ დაანონსებული აქცია და ვიცით, რომ პრეზიდენტის მიერ ორგანიზებულ აქციაზე იქნებიან როგორც ევროკავშირის ელჩი საქართველოში, ასევე გერმანიისა და საფრანგეთის ელჩები და იმ დროს, როდესაც დიპლომატები იქნებიან საქართველოში სალომე ზურაბიშვილის მიერ დაორგანიზებულ აქციაზე, ამ ქვეყნების ლიდერები იმყოფებოდნენ მოლდოვაში და არიან უკრაინაში. რამაც გააჩინა ერთგვარი განცდაც, მათ შორის ოპოზიციაც ამბობს ამას, რომ გადაწყვეტილების მოახლობის პარალელურად ეს ორი ქვეყანა შეიძლება მეტ მხარდაჭერას ელოდეს ევროპისგან. თანაც თუ გავიხსენებთ მაკრონის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპა ვერ გააცალკევებს მოლდოვას და უკრაინას და რაც შეეხება საქართველოს, სამხრეთ კავკასიის სხვა ქვეყნებთან ერთად, მას აქვს განსხვავებული გეოპოლიტიკური და გეოგრაფიული მდებარეობა. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ავხსნათ? ეს ხომ არ არის ერთგვარი გზავნილი, არასასურველი გზავნილი ჩვენთვის, რუსეთისთვის? ან ეს ხომ არ არის საქართველოს პრეზიდენტის მიერ ნათქვამი განცხადების დასტური, რომ მას მთავრობამ გაფუჭებული საქმე დაახვედრა ბრიუსელში? და მინდა დავიწყო საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადებით და თქვა, რომ ცოტა არ იყოს გაუგებარია გეოპოლიტიკურ ჭრილში, რატომ ყოფს ჩვენი მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტი საქართველოს მოლდოვისგან და უკრაინისგან, რადგანაც გეოგრაფია ამ შემთხვევაში და პოლიტიკა განცალკევებულად ვერ იქნება წარმოდგენილი. ქართველი ხალხის სწრაფვა, საუკუნოვანი სწრაფვა, მრავალსაუკუნოვანი სწრაფვა ჩვენი ევროპული ოჯახისკენ და ოჯახისადმი, ის დაღვრილი სისხლი, რომელიც ქართველობამ საუკუნეების მანძილზე დაგვარა და პლუს ამას მარტო 30 წლის, ბოლო 30 წლის განმავლობაში რუსეთის ფედერაციასთან არაერთგზის არსებული ომი და სამხედრო დაპირისპირება და იქ დაღვრილი ჩვენი თანამოქალაქეების სისხლი და კიდევ ძალიან ბევრი სხვა რამ, ის წარმატება, რომელიც საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ასე ვთქვათ გზაზე მიაღწია, რომ მართლაც ერთი წლის წინანდელი შეფასებებით და დღევანდელი აღქმებით, დღევანდელი მოცემულობით საქართველოს შესრულებული სამუშაოს მხრივ მართლაც პირველ ადგილზე დგას, აი ამ ყოველფრის ფონზე ცხადია, ჩემი აზრით არ უნდა იყოს ერთმანეთისგან განცალკევებული, თუნდაც გეოპოლიტიკურად მოლდოვას და უკრაინის სწრაფვა ევროპისგან და საქართველოს სწრაფვა ევროპისგან. ეს ასე ვთქვათ რეზონულად და წორ მიმართულებად მე ცხადე არ მიმაჩნია. არის შემდეგი ასე ვთქვათ მოცემულობა, ეს არის ჩვენი მოლოდინი ევროკავშირის წევრობის სტატუსზე. ამას პრეზიდენტი ამ გზით გამოეხმაურა, თუმცა თქვენ იცით ჩვენი პოზიცია ზოგადად აქციის, კონკრეტულად ამ აქციის და აქციებისადმი, რადგანაც აქციები ეხლა ჩვენი აზრით არ არის ის ფორუმი, არ არის ის რესურსი, სადაც ასე ვთქვათ გაჟღერება ხდება ქვეყნის ინიციატივისა. კარგად იცის თელმა მსოფლიომ, ჩვენმა საზოგადოებამ, ქართველი ხალხის, ჩვენი მოსახლეობის სურვილი და ნება გახდეს ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი. ცხადია, ეს კანდიდატის სტატუსზე გადის და ჩვენ პირველ რიგში კანდიდატის სტატუსის მოლოდინში ვართ. სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინში ვართ. საქართველოს არც მაშინ შეუწყვეტია სწრაფვა ევროპისკენ, როდესაც ქვეყანა 1921 წელს, მიუხედავად იმისა, რომ ოკუპირებული გახდა საბჭოთა რუსეთის მიერ, სული
ქართული სული ყოველთვის მიისწრაფოდა ევროპული ოჯახისადმი. ამიტომ დღეს ჩვენ აი ამ გარდამტეხ მომენტში დიახ, მართლაც გვჭირდება ერთიანობა, მაგრამ ერთიანობა არა რაღაც დაქსაქსულად აქციების გამართვის სახით, არამედ ერთიანობა ერთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში, პოლიტიკურ ასე ვთქვათ ნებასურვილში მთელი ქვეყნის, სადაც ჩვენ ერთნი ვართ, რა თქმა უნდა, პრეზიდენტთან, აღმასრულებელ ხელისუფლებასთან და ყველა ჩვენი მეგობარი ქვეყნის ელჩთან ერთად, რომ საქართველო იმსახურებს იმას, რომ ის უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი და მიიღოს სტატუსი. მხოლოდ ეს აქციები და აქციაზე ცხადია, მხოლოდ აქციაზე დგომიტეს არ გამოიხატება. ძალიან დიდი მადლობა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, ქართული ოცნებიდან დავით მათიკაშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.